მოდის, ესე იგი რას ვაკეთებთ ეხლა საახალწლოდ? ავაწყოთ ნაძვის ცხე და გამოვაცხოთ ორცხომი. ორცხომი. და ასევე შევაცოთ ცხოველებს საახალწლო ტანჯვის. მზად ხარ დანი? ნაძვის ცხე ვის გამოაქვს? დანის! არა, მე ვწვევი ნაძვის ხეზე და შენ მოგაქვს. ოი, დამძიმდა დანიელა. წინა წელს გაცილებით ჩატე იყო დანიელა. ო, ემილი. აბა ელფებო, დავიწყეთ. ნამდვილი ელფები. დანი აწყობდა ყოველთვის ნაძვის ხეს, ხო მართალია? მე სულ პატარას ვიღებდი, ყველაზე პატარა. ემილი რას იღებდა? საშუალო. რა თქმა უნდა, ტანია ჩაერთო საქმეში. რა? დადგით ნაძვის ხე კი არ მოგაოთ. ყველაზე პატარა ელფი არის თემაში. აბა მიდი, შენ შეძლებ. შეძლებ, დანი. დანი. დავეხმარე. პირველი გაშლა. პამ პარარარამ პარარარარარარარამ. ყველა რო სხვადასხვა რიტმში მღერის. ემილი, მთელი ვიდეოს განმავლობაში ვითხოვ ჩემგან მუსიკალური ფონი შექმნა. ფონი. ასე რომ აბა შენ იცი. მიდი დანი, შეძლებ. შენ ყოველთვის ძლიერი იყავი. მეორე სართულიც მალე მზად იქნება ჩვენი ნაძვის ხის. მესამე სართული სად არის? აქ. ემილისთან. ემილი ამზადებ ეგრევე? ხო, რო ეგრევე დავდგათ. და ჩვენი ნაძვის ხეც დამთავრდა. ფაქტიურად აწყობილია, მაგრამ ეხლა მთავარი იწყება. რა უნდა ვქნათ ეხლა დანი? მართლა. ცეკვა მოვიფიქრე. ცეკვა? პამ პარამ პამ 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 პარამ პამ პამ პარამ პამ პამ. დანი, განათება გამოიტანე რა. დანი არის ეს თუ ელფი? დანი ელფი. დანი ელფი. შენ ხარ თოვლის ბებო. შენ ხარ თოვლის ბაბო. კი ბატონო. დანი ვართ ელფები. მე ბებო. თოვლის ბებო. მობრძანდით ელფო. მე ელფი მოდის განათებებით. ელფო, რა ხდება? საჩუქრები ბავშვების მზად გაქვთ უკვე დასარიგებელი რაც არის? ბევრი წერილი შემოვიდა წელს? კი. ჩემი არხი გამოიწერა და თოვლის ბაბუ ყველაზე მაგარ საჩუქარს მოგ. ვაუ, რა მაგარი ხარ დანი. მართალია, მართალია, ეს ელფინა მართალია ნამდვილად. ჩვენი სახალწლო ზღარბი ამოვიღოთ. აუ, მართლა ეს ღარბია. აწიე დანი ყუთი. პასკა, პასკა გამოწყვი. ოპა. აი ეს უნდა დავახვიოთ აი აქ. ვიწყებთ განათების გაკეთებას. ეს ჯადოსნური პროცესია. ო, ძალიან სასიამოვნო. ზღარბი პოტოც კუნტი. ეგ ზღარბი იქნება მთელ ნაძვის ხეზე, დანი. ემილი წაიღე, აბა გაათრიე ეს ზღარბი. ნახე რა მაგარი სათამაშოა. სანამ ნაძვის ხეს რთავენ იმის განათებით, მე და დანიელა უცბად გავერთობით. მე წითელი ვარ. გვაქვს ესეთი სამაგიდო თამაში. გვაქვს წითელი და მწვანე ესეთი ფიშკები. ჩვენ მზად ვართ, ეს არის წითლები არის დანიელასი, მწვანეები არის ჩემი. წავიდა. აჰა. ნახე როგორ მოვიგებ. უყურე ამას. ვანახოთ რა ხდება მაყურებელს ახლოდან. აი, ესე იგი დანიელას აქვს სამი ცალი, ხედავთ? აქ რო დაადოს, ეხლა მომიგებს. მაგის გამო, რომ ვერ მომიგოს, მე ვდებ. ბაბა! ოპა, მიგებ გაძე, ხარ? არა! მომიგო! გამარჯვებულია დანიელა! მოჩა. საჩუქრად გადაეცემა დანიელას. ეხლავე. ბამ ბარამ ბამ! აი ეს თოვლის გოჭი! თოვლის გოჭი. ასე რომ ჩვენი საახალწლო საჩუქარი იქნება შენთვის თოვლის გოჭი. ხო კარგია, მეტი ხო აღარ გინდა საჩუქარი? არა მინდა. აქ კიდე მიდის შრომა. გადიხართ ბოლოში? კი. რა ბოლოში ჯერ ქვემოთ ხართ. სუზიო. აღმოჩნდა რომ ჩართულზე უფრო კარგად ხედავ თუ როგორ შეიძლება სწორად მორთო ნაძვის ხე. მორჩი? თითქმის. მშვენიერი, აბა. და ეხლა ვაგრძელებთ. ჯოების მორთვით. მეგობარი, აი ეგ დაბრძანდება. ოი. ეს ერთი, მეორეს ვინ გახსნის? მე. ნაძვის ხე მორთულია. ემილი მღერის, აბა. Last Christmas I gave you my heart, but the very next day you gave it away. This year, to save me from tears, I'll give it to someone special. ერთობლივი ძალებით წამოიღეთ ნაძვის ხე თავის კუთხეში. 1 2 წავიდა. ელფებო, თოვლის ბებია. მე მორჩი აღარ შემიძლია. რა მორჩი, ელფი ხარ თუ ის ზარმაცა? მიდი. ელფი. მიდით. კაი, მე ძალებით დაგეხმარებით. ესე თოვლის ბაბუ თუ ჩაერთვება რა. აჰა. რა მხელა? აი ესე. ყველა ოჯახში ერთი თოვლის ბაბუ საჭიროა. და ერთი თოვლის ბებო. და ელფები. ელფები ხო საჭიროა და საჭიროა. ის როგორ მოხდა ჩემი თმა მოწერთ აბა მიდი. დანია ვერ მშვიდდება, კიდე რაღაცებს ამატებს. ესე იგი, გავაგრძელოთ. ორი წამი ეხლა მოვალ. სად წავიდა გოგო? მე რა ვიცი, გავყვები. მე ვარ სისუფთავის ფერია. ემილი, მალე დაამთავრე, გავაგრძელოთ! ჩვენ რომ გამოვეწყეთ საახალწლოდ, ცხოველებმაც გადაწყვიტეს, რომ შევქნათ სრული საახალწლო ვაიბი. ცხოველებიც მზად არიან, ახალ წელს შეეგებნენ. მაგარი ფორმები აქვს. ლამაზი ნახე და კაბაშია. მურკა, აბა რას იძახი? ძალიან მომწონს ჩემი კაბა. მიმიც მაგარ ფორმაშია. ჩემი გრინჩი. კარგი, ეხლა დროა რომ საბოლოოდ დავასრულოთ ნაძვის ხე. დანი, ხო იცი რა უნდა მოვიტანოთ? კი. წავედით. დანი, ყოჩაღ რამდენი მოგვაქვს, ე? მე მოვიტანე ირემი და თოვლის ბაბუ, რომელსაც ფეხები დიდდება. სულ საჩუქრები. ვინც კარგად მოიქცა წელს. მე მოვიქეცი წელს კარგად. ნახო თუ გავაწერილი გაქვს არხი და მერე მოგცემ საკუთრ. მთავარი ნაძვის ხის ჩართვა 3 მე ჩავართო. 2 1. მაგრამ ამით არ სრულდება, ეხლა ვაგრძელებთ. ძალიან გემრიელი, რა უნდა გამოვაცხოთ? ორცხობი. დავიწყოთ? კი. კი. ვოუ! ესე იგი, ჩვენ ეხლა უნდა გამოვაცხოთ საახალწლო ორცხობილები. მე მაქვს აი აქ ინგრედიენტები, მე ყველაფერს ვაქცევ ყურადღებას. დედას აქვს ფორმები. ზარი. ზარი, წინდა. წინდა. მე ამით გავუტარებ სოლს. ანუ მაგათ ხო აქვს დიდი, აი ეგ თქვენია და აი ეს ჩემია. ესე იგი, პირველი ჩვენ დაგვჭირდება კარაქი. 100 გრამი. ცოტა უნდა იყოს რბილი და გამდნარი. და შაქარი 100 გრამი. ან 80 გრამიც შეიძლება. კარაქი და შაქარი უნდა აურიოთ, სანამ არ გახდება კრემივით. როდის გამომწყენებთ ცას? ეხლა გვჭირდება კვერცხი, ვანილი და მარილი. კვერცხი ერთი ცალი, ვანილი ერთი ჩაის კოვზი, მარილი და ერთი ჩაის კოვზი ვანილი. ოპ! დანი გვეხმარება არევაში. ჯერჯერობით ჭამაში არ გვეხმარება. არ გინდა გასინჯო? შეიძლება ამის ჭამა. არა, დანი არ იქნება ეგ ჯერ გემრიელი. ა ჩვენი მამი, იცი რა გემრიელი იქნება? ესე იგი გამაფხნელებელი ერთი ჩაის კოვზი და ასევე ფქვილი 250 გრამი ან 300 გრამი. უნდა გამოვიდეს ზომი, რომელიც იქნება რბილი, მაგრამ არ იქნება ძალიან წებოვანი. მაგრა გააკეთე, ძილას კი ვერ გააკეთა ესე. ეს ჩვენ ვყრით 250 გრამს, მაგრამ ისე შეიძლება 300. თქოს თოვლი იყრებაო. თოვს, თოვს. ფიქრებმა ეზოები დაფარა ამ ლამაზმა ზამთარმა ძალიან გაგვახარა. 250 გრამი აღმოჩნდა ცოტა და კიდე დავამატეთ. ცომის გუნდეშკა. მზად არის? თოვლის ბაბა გავაკეთოთ. ემილი, გუნდო დაიჭირეთ. ოი დედა. ოპა! ჯამში რამდენი ფქვილი დაგჭირდათ? ალბათ 300-ზე მეტი. 400? ან სადღაც მასა 500 თუ. 200 300 400 200 1000 200. თვალის ზომით. უფრო ხელის ზომით, იმიტომ რომ ვნახულობდით რამდენად წებოვანია. თუ არა. წებოვანი არ უნდა იყოს. ესე იგი, ფალგაში უნდა გავახვიოთ ჩვენი ცომი და ჩავდოთ მაცივარში 20-30 წუთით. გავიდა 20-30 წუთი და ეხლა უნდა და ეხლა ჩემი საყურელი მომენტია. ხო, დანი უნდა გააბრტყელოს ცომი დაახლოებით 5 მილიმეტრი უნდა იყოს. თუ ჩინ არის ზომი. დანი, შენ როგორ გააბრტყელე? დედაც ბრტყელებს და მე ვზივარ და ვუყურებ პროცესს. მე და შენ შევჭამთ. შევჭამ. всё. მორჩა. მე მინდა ზარი. დანი, შენ რა ქენი? ჯერ ერთხელ ვაკეთებ, იმიტომ რომ ძალიან ცხელი გამომივიდა. აა. ნახეთ რა ლამაზები გამოგვივიდა, აქ ერთი წრეც გვაქვს. პატარა ღიმილი რო გავაკეთოთ ამ წრე. ეს მთვარეა. <laughs> ეხლა უნდა გამოვაცხოთ 180 გრადუსზე და დაჭირდება სადღაც 10-12 წუთი. წუთის მაგივრად 7 წუთში გამზადდა, მაგრამ არა უშავს. ოჰოჰოჰო, რა კარგად გამოიყურება. ეხლა ვაკეთებთ გლაზურს. ერთი და ორი. დინ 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 დინ. შაქარია ეგ, ოღონდ დაფქული. ეგ ბევრია. არა. ძალიან გემრიელია. რძე ორი სუფრის კოვზი. ძალიან კარგი. შუაში რაც სასიამოვნო რაღაც. მაგას ავსმევთ ახლა ორცხობილებს. და კიდე შეიძლება ეს გააკეთოთ ლიმნის წვენით, მაგრამ ჩვენ გადავწყვეტეთ რძით. გადავდივართ ბოლო პროცესზე. ჩვენ კიდე ამით შევალამაზებთ. დანიელა ჭამს. მე ძალიან მოგვწონს პროცესი და რაც გამოვიდა. ამ პროცესით იგრძნობა ახალი წლის ვაიბები. და არომატები. თოვლის ბაბუ ჩვენთან მოდი, თოვლის ბაბუ ჩვენთან მოდი, დავაგემოვნე, დავაგემოვნე. ჩვენთან მოდი. აბა ეხლა დავაგემოვნე. მე დავაგემოვნე. მე ვარსკვლავს დავაგემოვნე. მეც. აბა. აბა. მე ძალიან მაგარი გამოვიდა. აბა. გიჭირთ გამოასხოთ მარტივია. ყველას გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს! და გისურვებთ ყველაფერს კარგს. აი ძალიან და ყველაზე მაგარი წელი რომ იყოს. აბა შევხვდებით მომავალ წელს. აი მალე იწყება შობის ხაბარი მე ჯადოსნური ეტლით ვიარე რადგან თქვენთან წუთითაც.